მე საინტერესო სანახაობა ვნახეთ, მართლაც უნიკალური ოპერაცია. დიდი მადლობა თაკოს. ოპერაცია ერთი ამბავი, რომელიც უკვე დასრულდა, გადაგორდა და ახლა მეორე ნაწილი იწყება ალბათ პაციენტის და ექიმის ცხოვრებაში, როდესაც რეაბილიტაციის პროცესი იწყება და პოსტოპერაციული, ესე ვთქვათ, სავარაუდო მოვლენებიც, ხო, მათ შორის. რა შეიძლება იყოს სავარაუდო მოვლენები და რა ხანგრძლივობა ეს ზოგადად? Хирургиული ჩარევის შემდგომ უკვე პაციენტის გაწერა ხდება დაახლოებით ერთ კვირაში. განსაკუთრებული რაღაცა რეაბილიტაცია, ფიზიორეაბილიტაცია, ასე ვთქვათ, არ ჭირდება პაციენტს. Მნიშვნელოვანია, რომ ერთ წელიწადში კვლავ განხორციელდეს ხანგრძლივი ვიდეო ელექტროენცეფალოგრაფია და განხორციელდეს ნეიროფსიქოლოგიური დიაგნოსტიკა, ანუ ფუნქციურად შედარდეს პრედ და პოსტ ქერქის აქტივობა. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ პაციენტს არ ქონდეს გულყრები. ჩვენ ვაძლევთ პრედ, როდესაც ვეუბნებით პაციენტს, რომ თქვენი ქირურგიული ჩარევა 80%-ში გულყრებს შეგიწყვიტავთ და ანუ აღარ გექნებათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მაღალი პროცენტული მაჩვენებელი. ქირურგიის შემდგომ, რა თქმა უნდა, პაციენტი ელოდება, რომ გულყრები საერთოდ აღარ ექნება და ძალიან ხშირ შემთხვევაში ესია, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც შესაძლებელია, რომ გულყრები კვლავ დარჩეს პაციენტს. რა თქმა უნდა. ასევე არის ის შეხედულება, რომ ოპერაციის შემდგომ გონიათ, რომ პირველივე დღესვე მედიკამენტს აღარ მიიღებენ. ეს ასე არ არის. მომდევნო 2 წლის განმავლობაში კვლავ უწევს პაციენტს ანტიეპილეფსიური მედიკამენტის მიღება და შემდგომ უკვე ხდება ამ მედიკამენტის თანდათანობით სქემით კლება და მოხსნა. ისე ოპერაციის დასრულებისას უკვე იგრძნობა რა შედეგთან მივიდა ქირურგი? იცით როგორ არის? ზუსტად იგივე წარმოდგენით შეგვიძლია შევხედოთ, რომ ჩვენ ოპერაციამდე ველოდებით პრინციპში ამ შედეგს და ოპერაციის დასაწყისშივე გვაქვს გაუმჯობესების მოლოდინი. თუმცა მე მყავს მაგალითად ერთი პაციენტი, ალბათ 8 წელი არის გასული ოპერაციიდან, რომელსაც ჰქონდა სადაც დღეში 2-3 გულყრა და დღესდღეობით დღესაც მედიკამენტოზურ თერაპიაზე იმყოფება, მაგრამ აღინიშნება წელიწადში 1-2 გულყრა და ეს მნიშვნელოვანი სხვაობაა. და რატო პირველ რიგში? იმიტომ რომ ყველა ეპილეფსიური გულყრა ჯერ ესერთი ზრდის შემდგომი გულყრების მზაობას, ანუ რაც უფრო ხშირია გულყრა, უფრო მეტი სიხშირით ექნება ამ პაციენტს გულყრა მომავალში და მეორე აფერხებს მის გონებრივ აქტივობას, თუ ზრდა დასრულია და თუ განვითარებადია, ანუ არა ბავშვი არის, ასე ვთქვათ, მის განვითარებას აფერხებს. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ბავშთა ასაკში, თელი ცხოვრება რაღაცა ტვინის აქტივობით დაკავებული და აი ზუსტად იმ ფოკუსის, ლოკუსის თუ ეპილეფსიური ქსელის დიაგნოსტიკა, რომელიც აქვს, რომ ზუსტად ის ამოიკვეთოს ოპერაციაზე, რაც ეპილეფსიური გულყრის გულყრას ბადებს, ასე ვთქვათ, თავის ტვინში და არა იმაზე მეტი, იმიტომ რომ ტვინი ხო დღის განმავლობაში რაღაც მილიონ ისეთ პატარ-პატარა საქმეს აკეთებს, რომელიც ჩვენ არც კი გგონია, რომ ის რეალურად მუშაობს და ეს საზღვარი აბსოლუტურად ზუსტად უნდა იყოს. ეს რა დიაგნოსტიკას აქვს უდიდესი მნიშვნელობა და ყველა რგოლს მე ასე ვფიქრობ, რომ წარმატებული შედეგი დაიდოს მედიცინა თვალსაზრისით. ძალიან საინტერესო იყო. ნამდვილად საოცარი მიღწევა თანამედროვე მედიცინაში, რომ ესეთი მიდგომები შეიძლება არსებობდეს. დიაგნოზი ეპილეფსიის დღეს არარჩეულებად იმართება, მედიკამენტოზური იქნება ეს თუ ქირურგიული მეთოდით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ თანამედროვეობისთვის და ამ ყველა საფეხურისთვის, რომელიც არის მე კლინიკაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ.